ეხლა ახალი არხში ვქმენი, სახელად გიორგი სპეშალ. და აქ დაიდება ხოლმე ეხლა ეს ვიდეოები. ნუ დღეს ვითამაშებთ FC Mobile-ს და გაჩვენებთ ჯერ ჩემ გუნდს. აი ეს არის ჩემი გუნდი. ეხლა გაჩვენებთ თუ ვინები მყავს. 116 ტერ შტეგენი კარებში, 104-იანი სკალვინი, 102-იანი ალექსანდრ არნოლდი, 102-იანი ლეჯეუნი და 107-იანი ზამბროტა. ეხლა ნახევარდაცვა არის 101-იანი მარადონა, 101-იანი კაკა, ეხლა შემტევები. 103-იანი ბარნესი მყავს, 101-იანი მიქაუტაძე და 98-იანი სალაჰი. ნუ მოკლედ, ბარემ შევუდგეთ თამაშს და ვინც არის ჩემი მეკარე არის ძალიან მაგარი და მოკლედ გაჩვენებთ ჩემი მეკარების შესაძლებლობებს. აი ახლა შევალ და დავიწყოთ თამაში. ეს მოძებნის ახლა. აი მოძებნა. ატაკი აქ 104, მიდფილდი 101 აქ და დეფენსი აქ 101. ერთი რაღაცით ჯობი ვარ მარტო. მიდფილდი ორივეს ერთნაირი გვაქვს და ატაკში მჯობია. ვინც არ იცით, მე ბარსა მიყვარს და იმედია მერე რეალის, ნუ რეალიც მიყვარს ეხლა ჰალა მადრიდი და ვისკა ბარსა, მაგრამ უფრო ბარსა მევასება რა. მოკლედ იწყება თამაში და ეხლა დავიწყოთ რა. დაიწყო თამაში. დიმარია არის ბურთით. მიქაუტაძემ წაართვა ბურთი, კვარაცხელია. არა წაართვეს. ოპა, ლეჯუნმა გამოიტანა ბურთი. ალექსანდრ არნოლდმა ვერ წავართვი ბურთი. სამწუხაროდ და აქ სკალინმა კარგა ითამაშა და გადავრჩით ბარნესი. არა სალაჰამდე ვერ მივიდა ბურთი. ნუ 1-3 ხელს ვითამაშებ და მერე მორჩება ვიდეო რა. ბრაუნმა ვიდეო დადო. აქ შეიძლება დაარტყას, მაგრამ არ დაარტყა. ბევრი იმატავა დაარტყა და კუთხურია ხო წესით? არა, აცილა. ძალიან ძლიერი მოვიდა ეტყობა დარტყმა. კაი, აქ სკალვინი არის ბურთით, კვარაცხელიას წაართვეს. მარადონამ ვერ წაართვა ბურთი. გადმოვიდა ჩემს ფლანგზე აქ მიქაუტაძეა ბურთით, მაგრამ წაართვეს. ნუ ჯარიმაა ეს წესით. კი, ჯარიმაა. იქ ძლიერად გაისროლა, მაგრამ მარადონა მიიღო ბურთი, კაკა, კვარაცხელია. ვერ მიიღო ბურთი. დებალა არის ბურთით. დიმარია და თამაშგარე. თამაშგარე მდგომარეობაში იყო დიმარია. ნუ იმედია გაჩვენებთ ჩემ მეკარე, როგორი კაი მეკარეა. იმიტომ რომ მართლა დაფრინავს, ძალიან მაგარი არის. ა შეიძლება რამდენიმე ბურთი ვერ აიღოს მართლა, მაგრამ ანუ შეიძლება რამდენიმე, ანუ უფრო იღებს ხოლმე რა, უფრო ხშირად. აქ კვარაცხელია ბურთით. ვერ შევიდა საჯარიმოში. ზამბროტა. ბარნესი ბურთით და პირველი ტაიმი 0-0. უი, აქ ატაკს ჩაურთავ, მოდი. მიქაუტაძემ გვერდზე გააკეთა პასი სალაჰზე. სალაჰი ვერ წავიდა შესატევად. აქ ვერ გადაგვარჩინა და გადავრჩით. გადავრჩ სად თან? არა! პასი ვერ გავაკეთე, აი. აი ხო გითხარ, ჩემი მეკარე ძალიან მაგარი არის მეთქი. ნუ აი ეს არის ჩემი მაგარი მეკარე. დარტყმა და აი კიდე აიღო. ხო გეუბნებოდით მაგარი მეკარე არის მეთქი. კიდე დაარტყა, მაგრამ უნდა ვაღიაროთ, რომ ძალიან მაგარი ბურთები აიღო ეხა. კიდე აიღო. კაკა ბურთით მიქაუტაძე. კვარაცხელია. მოატყუა ერთი ფეხბურთელი. აქ დრიბლინგი. სალაჰი ბურთით შეიძლება 1-0 გახდეს ანგარიში და 1-0. სალაჰის გოლით წინ გადის ბარსელონა. ბარსა რეალია, ეხლა მივხვდი. ბარსა რეალი რო იყო, ეხლა მივხვდი. ნუ 1-0 ვიგებ ჯერჯერობით და იმედია ვერ გამიტანს ის. ჩემი მეკარე ძალიან მაგარი არის. აი 20 წუთი დარჩა დამთავრებამდე. შეიძლება 1-2 წუთი დაამატოს კიდე და ანუ ეგეც შენი 22 წუთი. აქ მაინც არ გადაუშვა ბურთი დატოვა. კვარაცხელიას ვერ მიიღო ბურთი კვარაცხელიამ. აქ შეიძლებოდა წასულიყვნენ შეტევაში, ვერა. ზამბროტამ დატოვა ბურთი. ლეჯეუნი თუ ლეჯუნი, ზუსტად არ ვიცი ეს როგორ იკითხება. კვარაცხელია. პასი გააკეთა სალაჰზე. შეიძლება სალაჰმა დაარტყას, მაგრამ არ დაარტყა. ჯარიმა არის ხო აქ წესით? არა. მე მეგონა ის იმან მიიღო, ანუ გაფრთხილება რა ვიჯარი. ხო რა, როგორც არის. ეთქი მე ვარტყავ რა ჯარიმას, ეგრე მეგონა. დაარტყა და სკალვინი ადგილზე არის. აქ ვერ დაარტყა სანჩეზმა, ეხლა დაარტყა. ლეჯეუნი თამაშობს კარგად და მოვიგეთ პირველი მატჩი და ჩემთვის ამ მატჩის MVP, ანუ მატჩის საუკეთესო ფეხბურთელი იყო ტერ შტეგენი, იმიტომ რომ აი საოცარი ბურთები აიღო. ძალიან ეხა ისეთი ბურთები იყო რა. ის ერთი ხელით რომ მოხსნა მით უმეტეს ეგ ძალიან ძნელი ასაღები იყო. მოვიგეთ ეს მატჩი. ეხლა ვთამაშობთ მეორე ხელს და მეორე ხელის შემდეგ რომ მოვრჩებით მესამე ხელს, დამთავრდება ვიდეო. ეს მეორე მატჩი. ატაკი აქ 92, მიდფილდი 98, დეფენსი 91. და რეალი არის ისევ. მაგრამ პროორზე როგორ მოაღწია ვაფშე აზე არა ვარ. და ამდენი თასი ვაფშე რანაირად აქვს ესეთ ნუბს. და ეხლა რო შევიდე რაღაცა მაგრები რო ყავდეს ხო გამოვშტერდები. რით ვერ ჩაირთო. ხა რა. აი ხო ჩაირთო. ნუ ის კაკა და ბელინგემი ეყოლება თავისთავად, იმიტომ რომ უფასო არის. ვინც არ იცით. აქ რაისი არის ბურთით. ვერ წაართვა ზამბროტამ. კარგი იყო იქ. კარგი გაითამაშა მარადონა. შეიძლება შეტევის გამწვავება. მიქაუტაძე შეიძლება დარტყმა და ძლიერი დარტყმა იყო. აქ ბელინგემმა წაართვა ბურთი. მარადონა. მიქაუტაძე. აქ ვერ შევიდა საჯარიმოში. კუთხური არ იყო აქ? მე მგონა რომ კუთხური იყო, ან ჯარიმაც შეიძლებოდა რომ ყოფილიყო. დრო ორმა კაცმა გადაუარეს. დელ პიერო არის ბურთით. აქ არა. ნუ ეს ეხლა ძნელი მოსაგერიებელი ბურთი იყო. დანარჩენები ძალიან ძნელი იყო ის, ძალიან ძნელი ბურთები იყო, რაც მოიგერია. შეიძლება ეს გავუშვა, მაგრამ არა უშავს. 27 წუთზე გამიტანა იმან მეტოქემ. არა, არ უნდა გამიტანოს. არა! ისევ დელ პიერო. მოიცა? უნდა დავადისლაიქო. აი ეს შენი ბოშენ. აუ, არა ჩვენის. მოიცა მაინც დავადისლაიქებ ამ ნუბს. აი შენ. თქვენ არ დავადისლაიქოთ, თქვენ დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, რაც მთავარია. ხო, ისე ეგ თავიდან რატო არ თქვი, აზე არა ვარ. მარადონა ბურთით. ნუ ეს არის ჩემი ახალი არხი, ვინც არ იცით, ნუ ძველ არხზე აღარ გადავიღებდი ვიდეოებს. კაი ბურთი აიღო, მაგრამ თამაშგარე იყო. ხო, კაი ბურთი აიღო, მაგრამ თამაშგარე იყო რა. კვარაცხელია. დაარტყა, არა. სულ ცოტა დააკლდა. ეს რამდენიანი იყო, ეგ ვერ დავინახე და როგორ ვაგებ აზე არა ვარ. 2-0-ს თან. ნუ ეხა ისეთი დაარტყა, ეხა ის ორი რო ძნელი იყო მის მოგერიება. კრესპო ბურთით დაარტყმა და კიდე გაუტანეს. 3-0. მალე მორჩება პირველი ტაიმი. ამას აქ გადმოვიტან, მოდი.